1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომი თავის შედეგებით ერთ-ერთი ტრაგიკული მოვლენაა საქართველოს ისტორიაში. 1921 წლის თებერვალში თბილისში რუსეთის მე-11 წითელი არმია შემოეჭრა. საქართველო რუსული საბჭოთა იმპერიის ნაწილად იქცა. ბრძოლა უთანასწორო იყო. იუნკერების გმირული თავგანწირვის მიუხედავად 1918 წელს მოპოვებული დამოუკიდებლობა დაუკარგეთ. საქართველოს 20% დღესაც ოკუპირებულია რუსეთის მიერ. დღემდე გრძელდება მცოცავი ოკუპაცია. ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი სკოლის მე-7 პირველი კლასის მოსწავლის ნუგზარ ბუთხუზის მომზადებულ ინტერვიუს, რომელიც მან 2008 წლის ომში მონაწილე მამასთან გიორგი ბუთხუზთან ჩაწერა. წლის ომის პერიოდში რამდენი წლის იყავი? 26. ოჯახი გყავდა თუ არა და სად იყვნენ ისინი, როცა შენ მოგიწია წასვლა ომში? მე როცა წავედი თბილისიდან პირდაპირ კონფლიქტის ზონაში. ამ დროს ჩემი ოჯახი იყო კონფლიქტის ზონასთან საკმაოდ ახლოს, ხაშურის რაიონში. და ომის დასრულების შემდეგ, როდესაც ჯარები უკან დაბრუნდა თბილისში და მათთან ერთად მეც სამწუხაროდ ოჯახი ჩამრჩა ოკუპირებულ ზონასთან ძალიან ახლოს. რუსის ჯარი უკვე შემოვიდა ამ ტერიტორიაზე და დააყენა ბლოკპოსტები და მომიწია მათი გამოყვანა. რა იყო ყველაზე ცუდი მომენტები ომის დროს? მთლიანად ომი არის საშინელება. არ არსებობს ცუდი მომენტი, კარგი მომენტი. მათი გამოყოფა შეუძლებელია. ომის საშინელებაა. როდესაც შენს გვერდზე იღუპებიან შენი თანამებრძოლები, ხედავ სამოქალაქო პირების სიკვდილიანობას, უყურებ როგორ იკარგება შენი ტერიტორიები და ეს ყველაფერი მთავრდება ოკუპაციით, ამაზე საშინელება არ არსებობს. გაქვთ თუ არა იმედი, რომ დავებრუნებთ ოკუპირებულ ადგილებს? კი, აუცილებლად. ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით.